რუსული მედიის ცნობით, რუსეთის ფედერაციის პრემიერ-მინისტრი დიმიტრი მედვედევი დღეს ცხინვალში ჩავიდა, როგორც რუსული მედია ეწყობა, რუსეთის პრემიერი ეწოდებულ სამხრეთ ოსეთის დეფაქტო პრეზიდენტს ლეონიდ თიბილოვს შეხვდა. შეხვედრაზე მედვედევმა განაცხადა, რომ ეწოდებულ სამხრეთ ოსეთისთვის მნიშვნელოვანია მოქალაქეების ცხოვრების დონე აამახოს. გააკეთოს გზები, ააშენოს საცხოვრებლები. უკანასკნელ წლებში რესპუბლიკაში შემოვიდა გარკვეული თანხები, დაიწყო სამუშაოები, თუმცა გაკეთებული არც ისე ბევრია, განაცხადა მედვედევმა. მედვედევმა ისაუბრა ცხინვალში არსებულ რუსულ ბაზაზეც და აღნიშნა, რომ ის ეწოდებული სამხრეთ ოსეთს განვითარებაში ეხმარება, როგორც მან განაცხადა ცხინვალში. მისი ვიზიტის მთავარი მიზანია განიხილოს, თუ როგორ უნდა განვითარდეს სოციალურ-ეკონომიკური ურთიერთობები.